გაეროს განვითარების პროგრამის ადამიანის განვითარების გლობალური ანგარიშის მიხედვით ხელოვნური ინტელექტის გამოყენება უფრო სწრაფი ტემპით მიმდინარეობს, ვიდრე თავის დროს ეს კომპიუტერებისა და ინტერნეტის გავრცელების შემთხვევაში მოხდა. გაეროს განვითარების პროგრამის აზრით, მსოფლიოში არსებული უთანასწორობა ერთ-ერთი საფრთხეა, რომელიც ხელოვნური ინტელექტის სწრაფ გავრცელებას უკავშირდება. მნიშვნელოვანია ავაშენოთ ისეთი ეკონომიკა, სადაც ადამიანს ტექნოლოგიასთან კონკურენცია კი არ მოუწევს, არამედ პირიქით, შეძლებს ხელოვნურ ინტელექტთან თანამშრომლობას და სრულად გამოიყენებს მის შესაძლებლობებს. ხელოვნური ინტელექტის საფრთხე თუ შესაძლებლობა. სწორედ ამ თემაზე ვაგრძელებთ სტუმართან ერთად საუბარს გაეროს განვითარების პროგრამის მრჩეველი ციფრული განვითარების საკითხებში სესილი ვერძაძე გვიერთდება ეთერში. ქალბატონო სესილი, მოგესალმებით და მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებელს. გაეროს განვითარების პროგრამის მიგნებები ერთი მხრივ დამაიმედებელია, თუმცა მეორე მხრივ დამაფიქრებელი. საქართველოს შემთხვევაში ხელოვნური ინტელექტის სწრაფი გავრცელებისგან მეტ საფრთხეს უნდა ველოდოთ თუ მეტ შესაძლებლობას? მადლობა. ფიქრობ ძალიან საინტერესო ანგარიში გამოვიდა და წლევანდელ ანგარიში ძალიან დიდად არის გამახვილებული ყურადღება ადამიანისა და ხელოვნური ინტელექტის თანაცხოვრებაზე და ასევე იმ მოლოდინებზე, რომელიც სხვადასხვა ქვეყნებშია ხელოვნური ინტელექტის განვითარების ნაწილში. განსაკუთრებით აღსანიშნავია ის, რომ ისეთ ქვეყნებში, რომელიც ადამიანის განვითარების ინდექსით შედარებით დაბალ საფეხურზე დგანან, მეტია მოლოდინი ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობებთან მიმართებით და მაშინ თუ დღეს მაგალითად მხოლოდ 20% იყენებს ხელოვნურ ინტელექტს, უკვე კვლევა აჩვენებს, რომ 70% და მეტი ფიქრობს, რომ შემდეგი 1 წლის განმავლობაში გამოიყენებენ ხელოვნურ ინტელექტს საგანმანათლებლო, ჯანდაცვის ან სამსახურეობრივი მოვალეობების შესრულების დროს. ამიტომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ისეთი ქვეყნებისთვის, ვთქვათ, როგორიც არის საქართველო, თუმცა ამ ინდექსში საქართველო 57 ადგილს იკავებს და საკმაოდ კარგი პოზიცია გვაქვს. ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანია, რომ შევძლოთ ხელოვნურ ინტელექტთან თანაცხოვრება, როგორც თქვენ აღნიშნეთ, და არა მასთან კონკურენციაში შესვლა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ 2030 წლისთვის მოსალოდნელია, რომ ხელოვნური ინტელექტის წილი გლობალურ ეკონომიკაში იქნება 20 ტრილიონი დოლარის ოდენობით. ამიტომ დღევანდელ დღეს უნდა დავიწყოთ ჩვენ როგორც ქვეყანამ ფიქრი იმაზე, თუ რას ვაკეთებთ იმისთვის, რომ თანაცხოვრება ხელოვნურ ინტელექტთან ერთად იყოს წარმატებული და სწორედ აი ამ ეკონომიკური დოვლათის შექმნაში საქართველოს შესაბამისი როლი შეასრულოს. ქალბატონო სესილი, საქართველოში გაეროს განვითარების პროგრამა რამდენადაც ვიცი უკვე იყენებს ხელოვნური ინტელექტის სხვადასხვა პლატფორმას, სხვადასხვა სახის პროექტების განხორციელებისთვის, მაგალითად, იქნება ეს ურბანული განვითარება, კლიმატგონივრული სოფლის მეურნეობა, მათ შორის გენდერული ძალადობის აღმოფხვრა და ასე შემდეგ. რომ გითხრათ, რამდენად ეფექტიანია ეს პრაქტიკა, რა უპირატესობები აქვს ხელოვნური ინტელექტის გამოყენებას ასეთი სახის პროექტებში და ზოგადად რა გამოწვევები გამოვლინდა აი ამ პრაქტიკის დანერგვისას? ზოგადად გლობალურად იყენებს გაეროს განვითარების პროგრამა ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობებს და სხვადასხვა საშუალებების განვითარება ხდება და გამოყენება, როგორც თქვათ, ჩვენს სათაო ოფისის დონეზე, ასევე საქართველოში. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ მაგალითად გენდერული თანასწორობის თვალსაზრისით საქართველოში განხორციელდა პროექტი, რომელიც არის იმონიტორის პლატფორმა, რაც გულისხმობს სოციალურ ქსელებში ძალადობრივი ენის, სიძულვილის ენის, დისკრიმინაციული გამოხატვის შემთხვევების გამოვლენას და შემდეგ მათზე რეაგირების შესაძლებლობის შექმნას. ჩვეულებრივ პროცესთან შედარებით ამ შემთხვევაში, ვთქვათ, ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით უკვე დაჩქარებულად ხდება მონაცემთა ანალიზი, რადგან მოგეხსენებათ, სოციალურ ქსელში გავრცელებული ინფორმაცია არის ძალიან დიდი რაოდენობით მონაცემები და იმისათვის, რომ ადამიანმა ვთქვათ, თავად განახორციელოს ამ მონაცემების ანალიზი საკმაოდ დიდი დრო დაჭირდება, თუმცა ხელოვნური ინტელექტის შემთხვევაში შესაძლებელია, რომ დავასწავლოთ ტექნოლოგიას ის კონკრეტული შემთხვევები, ან ის სიტყვები, რომელიც შეიძლება ძალადობრივი გამოვლენის იყოს და შემდეგ უკვე ის ძალიან მოკლე დროში ავლენს აი ამ ტიპის საშუალება, ამ ტიპის პოსტებს სხვადასხვა ტიპის სოციალურ
სოციალურ ქსელში. ამიტომ ფაქტიურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს გვაძლევს შესაძლებლობას უფრო სწრაფად განვახორციელოთ მონაცემების ანალიზი, თუმცა აქ რა თქმა უნდა შემოდის ადამიანური ფაქტორიც, როცა უკვე ხელოვნური ინტელექტი ამას დამოუკიდებლად ვერ შეასრულებს, შესაბამისად ადამიანმა უნდა ასწავლოს მას ეს კონკრეტული შესაძლებლობები და შემდეგ უკვე ამოღებული ანალიზის საბოლოო დასკვნების გამოტანაც ადამიანური ჩართულობით ხდება. შესაბამისად, ვთქვათ, ის გამოწვევები, რაც ამ პროცესებთან არის დაკავშირებული, როგორც წესი არის ენობრივი ბარიერი, რადგან ქართული ენის დასწავლა და შესაბამისი ტერმინოლოგიის დასწავლა ხდება ხელოვნური ინტელექტის შემთხვევაში და შემდეგ უკვე აი ამ მონაცემების ანალიზი, რომელიც უკვე ვთქვათ, ხელოვნური ინტელექტის გამოყენების უნარების საჭიროებას მოითხოვს ადამიანებში. მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც როგორც წესი ხშირად განიხილება ხოლმე ხელოვნურ ინტელექტთან მიმართებით, ეს არის ხომ არ გამოიწვევს ხელოვნური ინტელექტის სწრაფი გავრცელება ადამიანის უფლებების დარღვევას, როგორც ციფრულ, ისე ფიზიკურ სივრცეში. რა უნდა გავაკეთოთ აი ამის პრევენციისთვის? ძალიან კარგი კითხვაა და ეს საკითხი ძალიან აქტუალურია დღევანდელ დღეს, რადგან ჩვენი მიდგომა, რომ ხელოვნური ინტელექტი განაპირობებს იმას, თუ როგორ ვიცხოვრებთ ჩვენ მომავალში, გარკვეულწილად შეიძლება ჩაითვალოს არასწორად, რადგან ჩვენ როგორც ადამიანებმა უნდა განსაზღვროთ ის თუ როგორი იქნება ხელოვნური ინტელექტი მომავალში და როგორი იქნება ჩვენი თანაცხოვრება. შესაბამისად, ხელოვნური ინტელექტის გავლენა ადამიანის უფლებებზე ძალიან დიდი შეიძლება იყოს და იმისათვის, რომ ვთქვათ, კომპანიები, ორგანიზაციები, რომლებიც ავითარებენ ხელოვნურ ინტელექტს, მნიშვნელოვანია, რომ ყურადღებას აქცევდნენ ადამიანის უფლებების დაცვის კომპონენტს. მაგალითად, ხომ არ არის მათ მიერ შექმნილი ტექნოლოგია დისკრიმინაციული კონკრეტული ჯგუფების მიმართ. ან ხომ არ ახორციელებს, ვთქვათ, მათ მიერ შექმნილი ტექნოლოგია გამორიცხვას რომელიმე კონკრეტული ჯგუფის რაღაც პროცესებიდან. ამიტომ გაეროს განვითარების პროგრამის ფარგლებში შეიქმნა ხელსაწყო, ეს არის რაღაც გარკვეული მგზამკვლევი, რომელიც დაეხმარება ორგანიზაციებს, სტარტაპებს, კომპანიებს, რომ შეაფასონ თავიანთი ტექნოლოგია, თავიანთი გადაწყვეტები კონკრეტულად ადამიანის უფლებებზე გავლენის თვალსაზრისით. აღნიშნული ხელსაწყო მოიცავს გარკვეული ტიპის კითხვებს, რომელსაც პასუხი უნდა გასცეს კონკრეტულმა კომპანიამ და შემდეგ შეძლებს შეაფასოს, აქვს თუ არა გავლენა მის პროდუქტს ადამიანის უფლებებზე. და ჩვენი საუბრის მიწურულს მინდა გკითხოთ, საუბრის დასაწყისში თქვენ მეტნაკლებად შეეხეთ უკვე ამ საკითხს, მაგრამ უფრო დეტალურად მინდა რომ განვარტოთ თქვენი აზრით, რა ნაბიჯები უნდა გადადგას საქართველომ, რათა ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობები ადამიანის სასიკეთოდ გამოიყენოს. ძალიან მნიშვნელოვანია ტექნოლოგიური ცოდნა, ესე ვთქვათ, და მე როგორც აღვნიშნე, უფრო განვითარებად ქვეყნებში მეტი არის მოლოდინი. თუმცა ვთქვათ, საქართველოს შემთხვევაში ბოლო კვლევებმა აჩვენა, რომ მართალია საქართველოში კარგად არის გავრცელებული ინტერნეტი, თუმცა ინტერნეტის მომხმარებლების 97% იყენებს მას სოციალურ ქსელებში რაღაც ინფორმაციის მისაღებად და ნაკლები არის, ძალიან ცოტა არის ისეთი ადამიანები, რომლებიც ვთქვათ, ღირებული გამოყენებით არიან ინტერნეტთან მიმართებით, გულისხმობ თქვა სამსახურის მოძებნას ან შესაძლებლობების განვითარებას. ამიტომ ამას მნიშვნელოვანია, რომ ყურადღება მიექცეს, მნიშვნელოვანია, რომ უნარები და შესაძლებლობები ტექნოლოგიების და კონკრეტულად ხელოვნური ინტელექტის გამოყენების თვალსაზრისით განვითარდეს მოსახლეობაში, როგორც თქვა ცენტრალურ, ანუ თქვა დედაქალაქის დონეზე, ასევე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რეგიონების შემთხვევაში, სადაც თქვა კომპიუტერთან, ინტერნეტთან წვდომა კიდევ უფრო იშვიათი შემთხვევა არის და როგორც აღვნიშნე, უფრო სოციალური ქსელების გამოსაყენებლად ხდება, ვიდრე საგანმანათლებლო ან პროფესიული განვითარების თვალსაზრისით. ამიტომ ისეთი პროგრამების განვითარება, რომელიც ხელს შეუწყობს საქართველოს მოსახლეობის მზაობის ზრდას, იმისათვის, რომ ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობები ავითვისოთ და შემდეგ უკვე ეკონომიკაში გამოვიყენოთ, ძალიან მნიშვნელოვანია.